უამრავი მათგანი მოგვიანებით შემოგვერთდება და სურს დავიწყო ძალიან მნიშვნელოვანი თემის განხილვა. ეს დღეებია არ წდება კორუფციის ლობირება საქართველოში. ის რომ ფაქტია, უკვე დადებული ფაქტია, რომ ამხელა თანამდებობის პირი მაგალითის მიმცემია ირაკლი ღარიბაშვილი, დაუდასტურებელი ქონებით შავად პირადი დასვენებისა და პირადი კეთილდღეობის მოწყობის. აგერ მაგალითად ეს არის საყოველთაო ცნობილი ფაქტი, საბჭოთა კავშირი იქნებოდა თუ ამერიკის შეერთებული შტატები, უცხო ქვეყნის აგენტებს იჭერდნენ იმითი, რომ ან მაგარ მანქანას იყიდიდნენ, ან მაგარ დასასვენებელ ადგილზე წავიდოდნენ და ასე შემდეგ. ახალი კერაფელი არ არის. ეს არის ყველაფერი კარგად აპრობირებული მეთოდი ხალხის ხარჯზე ღალატით საკუთარი კეთილდღეობის მიღების. და ნაცვლად იმისა, ჩვენ საზოგადოების ფართო მასებმა მივიღოთ ამასთან დაკავშირებით ადეკვატური რეაქცია, იმიტომ საზოგადოების მდგომარეობა რამდენად ჯანსაღია, ის ყოველთვის მოწმდება და ფასდება იმითი, თუ რა რეაქციებს გამოავლენს ის ასეთ ანტისახელმწიფოებრივ საქმეებთან დაკავშირებით. პირიქით, მაღალი ინსტანციების პირებიდან, როგორც არის პარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები, როგორც არის მაგალითად სახელმწიფო უშიშროების სამსახურის თანამშრომლები, როგორც არის იქ ქართული ოცნების თავმჯდომარე პირები, ვინც არიან, ხო? Ну, პირდაპირ ჩამოთვალოთ ძაღლები, ვინცა კობახიძე, ეგრეთ წოდებული ვიღაცა ვოლსკი, აგერ ის მდინარაძე, ნაცმოძრაობის ყოფილი პროკურორი, გამოდიან და იძახიან იმას, რომ კალაძე კიდე მერი, გამოდიან და იმას იძახიან, რომ აუ, აქ ჩაულებრივი მომენტია, იქ რო სააკაშვილის დედას გადახედო, ისეთი ბრენდები აცვია, გადაწონის ღარიბაშვილის ეგრეთ წოდებულ ვოიაჟ ვიზიტს და ასე შემდეგ. მე მესმის და ნუ ვინ სააკაშვილს გააპრავებს, ყველა მისი დედა შევეცი რა. მაგრამ რატო ხდება ღარიბაშვილის ჩაჯმის შედარება მანდამაინც სააკაშვილთან? რატო არ შეიძლება ამის აქციელი დაუპირისპიროთ პირდაპირ კანონს და კანონ ქვემდებარე ქმედებას და აქტს და მიუსაბამოთ ამას თავისი მუხლი, რაც აქ იმ წესია საზოგადოებაში. ესაა კორუფცია, დაუდასტურებელი ქონების აკეთიკე ტრიალი და ამას ექნებოდა ძალიან მკაცრი რეაქცია. ჩაერთი, მოდი რა, ძალიან მარტივი იმითი განვიხილოთ. ეს ჩუბინიძე რო გამოდის და აპრავებს, რომ თითქოს ღარიბაშვილის მამამ გადარიცხა ეს ყველაფერი, რას ქვია, როგორ ხდება ეს? შეიძლება ვინმე ამიხსნას? მართლა მაინტერესებს ოღონ. მართლა მაინტერესებს ოღონ, როგორ შეიძლება პენსიონერმა საქართველოში, სადაც 200 ლარიც არ არის პენსია, დააგროვოს 34000 ევრო და გამოიყენოს ის ასე უსინდისოდ და უნამუსოდ. ჩემამდე ეს არ დადის. სად ქონდა პენსიონერს ამხელა ფული? ძალიან მარტივი შეკითხვა და მე ამ შეკითხვას ვსვამ. პატიოსან პენსიონერებს საქართველოში 34000 ევროზე ოცნება არ შეუძლიათ, ხო ხართ თქვენ საოცნებო მთავრობა? რამდენი წელიწადია ხელისუფლებაში ზიხართ? გარყვნილი ნაცმოძრაობა რაც წავიდა, უკვე გააორმაგებთ იმ დროს. და ქართველ პენსიონერს ენატრება მისი დასამარხი ფულზე ფიქრი. რეალობა ეს, ესა ჭეშმარიტება. და თქვენ რას აკეთებთ? ნაცვლად ამისა აკეთებთ იმას, რომ დასცინით საზოგადოებას ღარიბაშვილს, თურმე აგერ მამიკომ გადაუხადა ყვერებიანი ბიჭი არის ირაკლიკო და ირაკლიკოს გადაუხადა მამიკომ ფული. ლექსი თქვა და შეხტა სკანზე და ამან ფული მიცა. ტრუსიკში ჩაუდო. ძალიან არაადეკვატური ქმედება. და უფრო არაადეკვატური ქმედება ის, რომ აცხადებს ამხელა თანამდებობის პირი, ის ბერა ივანიშვილის ტრაქს რო წმენდა, პატარა ბიჭებს რო დაზდებდა იქ გასალახად ქალაქში, ეს ანზორ ჩუბინიძე, ეხლა რო სახელმწიფო სპეცსამსახურის დაცვის უფროსად როზია ის ახრანიკი ივანიშვილის, სინამდვილეში შეგენი ახრანიკები არიან ივანიშვილის, რომ კერძო პირმა გადაიხადა ფული ისიც პენსიონერმა მამიკომ. ის რო გავიარეთ, რომ პენსიონერი ადამიანი ამას ვერ შეძლებდა, ფაქტია. და მეორე კიდე ის, როგორ შეიძლება სახელმწიფო ბორდის, აღა ვინც არის ის, ეს ფაქტი მე კიდე ერთხელ განმარტავ, ამაზე ვილაპარაკებ ძალიან ბევრჯერ რა. სახელმწიფოსთან დაკავშირებული საკითხები, მით უმეტეს რომელიც ეხება სახელმწიფო თანამდებობის, მაღალი თანამდებობის პირებს, ყოველთვის არის საიდუმლო და მათი მომსახურეობის სფეროში გაწეული ექსპლუატირებული ტექნიკის შესახებ ინფორმაცია არის თავისთავად საიდუმლო, არათუ ვინმე შეუძლია ის დაიქირაოს. და ესეთ ბორდს, ანუ თვითფრინავს, ხო, ენიჭება ლიტერი, ეს არის ლიტერი, ნიშნავს სახელმწიფო მნიშვნელობის ფრენის აღმნიშვნელ სიმბოლოს და ის ყოველთვის კონტროლდება
მისი ფრენა როგორც შეიარაღებული ძალების სარადარო სისტემებიდან, ისევე დაცული არის საჰაერო თავდაცვის სისტემებიდან და აი გახა არწაყობი ეგ საზოგადოებას ნაკლებად დაინტერესებს, მაგრამ ის ხარისხი უსაფრთხოების, ხო, რადონეს მოიცავს მათი ფრენები და მათი მგზავრობა აკეთიქეთ, რომ დაახლოებით წარმოდგენა გქონდეთ, რასთან არის საქმე. და კერძო პირს ისის პენსიონერს შეუძლია თურმე, აი ესე მარტივად მოკიდოს სახელმწიფო საიდუმლოებებს ხელი და ჯიბეში ჩაიდოს და წავიდეს და წამოვიდეს. და უფრო არესაც გეტყვით რა, აგერ ახლა კალაძის ის მონაკვეთი ანახეს, ნაკლებად მაინტერესებს ამას, რომელი ტელევიზია გააშუქებს. საქართველოში არც ერთი ტელევიზია არ არსებობს, რომელიც ხალხისაა და ერთმანეთის ცოდვებს თუ აშუქებენ, იქედან ანალიზის გაკეთება შეიძლება უკვე. ხო და გამოდის ეს კალაძე და იძახის, რომ მე რაო, მე ჩაულებრივ შემიძლიაო ეგო გავაკეთო, სამთავრობო ბორძე ფული გადავიხადო და დუბაიში წავიდე, ტრაკიდავდო, დავასვენო, ჩემი ცოლი წავიყვანო, ჩემი სიძეძრი წავიყვანო, ჩემი ბიძაშვილი წავიყვანო, ერთხელ მეც გამიკეთებია, ორჯერ მეც გამიკეთებია, აგერ სამჯერ ოთხჯერ სხვას გადაუხდია ეს ფული. ეს არ არის ნორმალური. ოღონ მართლა არ არის ნორმალური რა. ეს არის ყველაზე დამამცირებელი ფაქტი, რაც შეიძლება შენი საზოგადოების წინაშე ჩაიდინო. ეს არის საზოგადოებისთვის სახეში შეფურთხების მცდელობა, ხალხო. აი მე მეორე კიდე რა, არგუმენტად რომ იძიებს ნაციონალურ მოძრაობას. ეს კიდე ერთი ფაქტი იმისი, რომ თქვენ ნაციონალურ მოძრაობაზე უკეთესი ოპოზიცია არ გჭირდებათ. თქვენ ვიღაცას ხო უნდა შეედაროთ? თქვენ ჩემნაირ ადამიანებს და ბევრ ჩემნაირ ტიპებს როგორ შეედარებით, როცა გყავთ ნაციონალური მოძრაობა? აი ზოგი რომ გამოდიხართ ეხა ნაცმოძრაობის ნარატივები და შენ საქმე მეტი არა გაქვს ასე. ხო, კი, ჩემ პირად დროს კლავ იმისთვის, რომ ჩემი ერისთვის სასარგებლო და ცხადი იყოს ყველაფერი. ამას ვაკეთებ. მაგრამ ამ ამაზე საუბარი არ მინდა. მხოლოდ ეს არის პასუხი იმისთვის, რომ თქვენ ნაც პროპაგანდონებმა, თქვენ აბიჭრებმა, თქვენ. ხო? ერთხელ და საბოლოოდ იცოდეთ, რაში მდგომარეობს ჭეშმარიტება, რაში მდგომარეობს სიმართლე და არა ის, როგორც თქვენ მღერით უსინდისობას. და ამის ლაპარაკი რო თურმე მოუდროის დიდი მოცალეობის ბრალია, ამის ლაპარაკის თქმეს თურმე საქმე მეტი არაფერი არა აქვს და ასე შემდეგ. მე ევროპაში ვცხოვრობ, აქ თითო წუთი დათვლილია, თითო წუთი ღირებულია და ყველა ჩვენ ჩვენი საქმე გვაქვს, მაგრამ სამშობლო დგას უპირველესად და აქაც მითო ვიმყოფები და არა იმიტომ რომ ჩემი პირადი სიამოვნები ბიზგულისთვის წამოვედი, დევნილი ვარ მე პოლიტიკური ნიშნით, აღიარებული საფრანგეთის მიერ. და ჩემგან ამ საქმის კეთება და ამაზე ლაპარაკი დროის მოცალეობის ფაქტორი არ არის. ეს აუ ვალდებულება ჩემი. ჩემი სამშობლოს წინაშე, როგორც სამხედრო ოფიცრის, როგორც მოგალაკის. და ძალიან ბევრჯერ გამოგიტანთ ამაზე განაჩენს. იმიტომ ძალიან უსინდისოდ იქცევით. თქვენ ბევრჯერ გადაასწარით ნაციონალური მოძრაობა, თქვენთან უკვე ანგელოზები არიან. და რას უყურებ? გრიფი აეხს და თავდაცვის სამინისტროში მომხდარ ფაქტს, როგორ დადიოდა სააკაშვილი. გავიგეთ, რამდენი წელიწადია სააკაშვილი აღარაა ხელისუფლებაში და ხოზის ის ციხეში. ხოზის ის ციხეში. ახლა გამოდიხართ და ამას მითო ლაპარაკობთ, რომ ასე უთხრათ იმას, რომ თუ წყნარად არ იქნება მაგ შენი გუნდი და ეგრეთ წოდებული შენი ნარატივჩიკები, დედას მოგიტყნავთ, მაგ წლებზე კიდე ზევიდან წლებს დაგიმატებთ. აი თურმე თქვენ რაში გჭირდებათ საზოგადოება, ხალხი და სამართალი. როგორ შეიძლება სამართალი ვიღაცის პედალირების და ინსპირაციის წყარო იყოს ხელისუფლებაში დასარჩენად? სამართალი იმისთვის არის, რომ აღსრულდეს. სამართალი იმისთვის არის, რომ კანონი იყოს მისი გარანტი, საძირკველისა, ხო? და თქვენ თურმე ამას ხმარობთ ისთვის, იცი, ჩუმად იყავით, უარა მაგ კიდე მოვალ, ბაბაია კანონი. მე თქვენ დედებს შევეცი თქვენსას ქართულო ოცნება. როგორ შეიძლება სახელმწიფო გრიფებთან ასე თამაში? რამდენჯერ უნდა ივაჭროთ სახელმწიფო გრიფებით, მაგრამ ივანიშვილია თქვენი პატრონი. ყველაზე დიდი ვაჭარი, ვინც ოდესმე სადმე მეგულება. აი ეს ადამიანი, ეს ნაძირალა გამოსული აი ამ საზიზღარე იმიდან, რა ქვია, წარსული საბჭოური აზროვნებიდან, სადაც ყველაფრის კომპრომეტირება შეიძლება კაგების მეთოდით. არ შეიძლება ყველაფრით კომპრომეტაცია, ყველაფრით თამაში არ შეიძლება. რა კატეგორიაც ახარ თქვენ მოყვანილები, ნუ ისახართ და ისახართ, ანუ სხვანაირად არ შეიძლება. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ქართული ოცნება ძალიან ბევრ ფაქტს ინახავს, არაძლებს სამართლებრივ მსვლელობას. როგორც არის მაგალითად თავდაცვის სამინისტროს ეპიზოდები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდები, იქ არანაკლები ხდებოდა ვიდრე ნებისმიერ ციხეში. მათ შორის მილიარდამდე ბიუჯეტი ჰქონდა თავდაცვის სამინისტროს. მინდა იცოდეთ,
მინდა იცოდეთ და ეს ბიუჯეტი ყველაფერი გაიბქნა და გაიფშნა მაშინ ნაციონალური მოძრაობის ხარჯში და მარტო ერთი რეისით 50 მილიონი ევრო გამოიტანეს თავდაცვის სამინისტროდან, როდესაც ხელისუფლება შეიცვალა. ეს ფული ყველაფერი ევროპაშია წამოსული. ევროპაშია წამოსული. მინდა იცოდეთ, ეს არის ქეში ფული. და ამათ სახელებზე ნაყიდია უძრავი ქონება და ისინი ელოდებიან ნებისმიერ დროს დაახურდავონ ეს ფული და გამოიყენონ პოლიტიკური ავანტიურისთვის. ამის შესახებ სრული ინფორმაცია აქვს ნაციონალურ მოძრაობას. და არა მარტო ამის შესახებ, ერთი ტანკი 2007 წელს ნაყიდი, 2006 წელს ნაყიდი უკრაინიდან, სადაც ჩვეულებრივი უარგისი ტექნიკა იყო, სადაც მაქტორებში იყო ამოსული ნაგავი და ომის დროს საერთოდ საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობის მიღება ვერ შეძლო პლაცე, როგორც იყიდეს ისე გაჩერდა და გაჩერდა. და უკრაინელები ყავდათ კიდე იქიდან ჩამოყვანილი $100 უხდიდნენ თვეში, რომ თითქოს რემონტი გაეკეთებიათ ამ დაჭრილი უარგისი ტექნიკის. ხო? გადააბარეს რუსეთის შეიარაღებულ ძალებს და გადაიყვანეს აფხაზეთში, ჩაუტარეს რემონტი და უკვე საქართველოს საწინააღმდეგო და ისინი მომართული. და ამაზე ყველაფერზე დაკითხულები ვართ, ამაზე ყველაფერზე ჩამორთმეული გვაქვს ახსნა განმარტებები. პროკურორი მე პირადად მელაპარაკებოდა იქ, თავარი პროკურორის მოადგილე სხვადასხვა წლებში. და ჩაჯმული, სახეწარმეული, საერთოდ ხო არ არსებობს, ამათ სამხედრო პროკურატურა არ აქვს. ეს სამოქალაქო ტიპები, რომლებიც ჯარში არ არიან ნამსახური, ჩვეულებრივ ყელეები. და ამ ყველაფერს ასე აკონსერვებდნენ, ადებდნენ გრიფებს და მალავდნენ. როგორ იყიდებოდა მე ჩვენ შეერაღებულ ძალებზე ნაყიდი ტექნიკა, საერთოდ არ შემოდიოდა ზოგი საქართველოში, ზედ საბუთები იქნა მოპოვებული და გადაცემული ჩვენგან პროკურატურის მიმართ. ზოგი იყიდებოდა სირიაში და ზოგისად და ზოგისად. როგორ შეიძლება ნაციონალურ მოძრაობასთან რბილი ლაპარაკი, მაგრამ ამათ ეს ნაციონალური მოძრაობა ჭირდება საკუთარი ცოდვებისთვის, ხალხო. ახლა უყურებ ამ იმის საუბარს, ბიჭო, ეს ვინ არის, ეს ნაბიჭვარი, ეს ნაციმოძრაობის ყოფილი პროკურორი რო არის, ეს დინარაძე. რა სისულელებს ლაპარაკობს? რატო არ შეიძლება, რომ საზოგადოებამ ეს ნაბიჭვარი გამოვიყვანოთ და გავთხაროთ ტრაქში სარი, როგორც აღმაშენებელი აკეთებდა ამას და ავწიოთ ყველას დასანახად? ან ეს ვოლსკი ოფიციალური ნარკომანი, ოფიციალური გაჩათლახებული ნარკომანი, რომელსაც რო არ მიუტანონ სახში, მისი დოზა უბრალოდ მეორე დღეს ვერ გაჩავს. ნარკანზე რო ცხოვრობს ნახევარი პარლამენტი. და ჭირდებათ ეს იაგო ხვიჩიები და ისი მაგაზი კიდე ცალკე ვილაპარაკებ, რა ნარატივებს ხმარობს ეს ხელისუფლება. ეს საქმე ქართულ ოცნებას არ უნდა შერჩეს. ამათმა გააკეთეს კიდე ერთი სერიოზული კორუფციული ლუსტრირებული საკუთავი თავის ლუსტრაცია გააკეთეს. ხალხო, ქვეყანას უჭირდა სტიქიებზე ხდება ჩვენ ქართველი ერს გჯის ღმერთი. პირდაპირ გეტყვით ამას რა. გჯის ღმერთი ჩვენი ცოდვებისთვის. ჩვენი მდუმარებისთვის გჯის, იმიტომ ყოველთვის დუმილი ოქრო რჩეული არ არის. აგერ რაჭაში ამხელა ტრაგედია მოხდა, ამხელა უბედურება მოხდა. და 3 საათი დაჭირდათ იმისთვის, რომ დაჟანგული თვითფრინავი დაეკოქათ. და ხალხი იქ მიწაში ხრჩობოდა. საცოდავი ხალხი. და ამათ ერთი ზარი ჭირდება თურმე სამოქალაქო პირს ვიღაცას. ტარიელა ღარიბაშვილს, ღარიბოვის მამას, ღარიბი ხალხის მდიდარი პრემიერის მამას. რო სამთავრობო ლიტერი დაქოქოს და საკუთარი კუდი კვერცხებიანი ბიჭი მის ფუჭურა ცოლშვილთან ერთად გადააფრინოს ჰამბურგში და ჰამბურგიდან მერე უყიდოს პირველი კლასის ბილეთები და გაუშვოს ამერიკაში. ეს არასერიოზული გაუგონარი შემთხვევა არის. ამას გამართლება არ გააჩნია. მე არ ვიცი ახლა ვითი უნდა გაправდეს ეს. ძალიან ბევრი ტროლი არის გამოშვებული და ძალიან ტროლი ბრძოლობს დღეს საზოგადოებრივი აზრის შესაქმნელად. საზოგადოება ხო არ არის, მაგრამ იმ ხალხის მოსატყუებლად რა. აუ პრემიერია და ვიღაცა ქარხნის მუშა ხო არა, შენ დედაშევეც პრემიერი რო არის, საკუთარ ხალხს უნდა უყურებდეს და მის ნაბიჯებს უნდა ითვლიდეს და მის გაჭირვებაში უნდა ცხოვრობდეს და ამის მერე არ გაუჩნდება სხვა ქვეყანაში კეიფის სურვილი.
ესა ჩვეულებრივ სახელმწიფო მოვალეობა, როცა არ მოდიხარ შენი საზოგადოებიდან, როცა ვიღაცის ბანკიდან მოდიხარ, ხო? ძალიან მარტივად ხურდავდება შენში, შენ ცნობიერებაში საზოგადოებრივი გაჭირვება და ერის გაჭირვება. ჯერ რა ამერიკებოდა, როცა ამხელა ტრაგედიები იყო მომხდარი ქვეყანაში, კაცო. და ეხლა გამოდის და იმას საკუთარი თავის ის უნდა, რა ქვია, რეაბილიტაცია საზოგადოებაში და იმას ყვირის, რომ აუ სტუდენტებს, ვისაც გადასახადები არ ქონდა, ეს ყველაფერი გაუნულდებათ და არ შეიძლება ასე რა. ეს სიტუაციას არ შეცვლის ის, რაც გააკეთა. და მეორე შემთხვევა კიდე, რომ ვინც გურიაში კიდე მიუსამძიმრებ მე ამ ადამიანებს, ვინც დაიღუპნენ თავის თავად. რთულია რა, თავშივე ვთქვი, რომ ჩვენ ქართველებს ღმერთი გვიჯის, როგორ შეიძლება მამამას გამოგვიჯა ანგელოზივით ბიჭი მეწერმა ხელში, ჩვენი დუმილისთვის, ღვთის წინაშე. და ბინებს უყიდი და ასე ვიზამ და ისე ვიზამ. კარგად ვიცი ჩვენ ტოლითა და განსახლების სამინისტრო რა კორუფციებს ეწევა და როგორ იყო იქ სუბარის დროს კიდე ხალხი დაჭერილი და სუბარის დასაჭერია კიდე თქვენი ეგრეთ წოდებული ოპოზიციონერი იქ გეოსტრატეგიულ იმაში რო ყავთ ნარატივში ჩამჯდარი ეს ნაბიჭვარი, ახალაიას ყოფილი უფროსი სოზარ სუბარი ლოთი და პლუს ამას პედერასტი აღიარებული ვასილ მაღლაფერიძის საყვარელი, ეს საზოგადოება ვინც არ იცის ისა ცოდვა თუ არა, მე რო ვიცი ზუსტად გიჯენთ ამ ანალიზს, პრობლემა კი არა მაქვს. 10000 დოლარის ეკვივალენტის ლარს აძლევენ ამ გაჭირვებულ ადამიანებს, ვინც ტიკის ზონაში იმყოფება რა. და ესეთი ბევრი. და თვითონ 10000 ლარიანი, აი 10000 დოლარი ერთ მგზავრობაში არ ყოფნით ხალხო? 34000 ევრო ერთი თვითმფრინავით გადაფრენა დაჯდა მაგის ოჯახის მარტო იმაში ჰამბურგში. და გამოდის ახლა და გულის ამრევად კიდე ეს ღარიბაშვილი, ეს ნაბიჭვარი, რა ვიცი რა, რა დავარქვა ამას, მე არ ვიცი. იმას იძახის, რომ ისაო, რა ქვია, 20000 ლარს დაურიცხაო, ვინცო მოკვდაო ამ ტრაგედიებში რა. აი როგორია, მისი 20000, 20000 სად შეფასებული ხართ და მორჩა, აი და აი და. აი ესაა სიმართლე. მაქსიმუმ ისიც რატო იცი? ძალიან სერიოზულად ატყდა ამბავი. თუ არა, რეალობაში აგერ ჯარისკაცი გივი მელაძე რო დაიღუპა, სიცოცხლის დაზღვევა ეკუთვნოდა 8000 არ მიუტანეს დედამის თხემდე. მის მარტო ხელა დედას. იმიტომ რომ იციან იმ კუდარზე ერთი დედის მეტი პატრონი არავინ არ აყავს. და ხელისუფლებაში მოსულები ეს კობაკობალაძეები, ყარყარაშვილები, მარყარაშვილები ესენი მა ერევიან ამ გასაცოდავებულ ქალს. მე რა, ერთი შვილი ყავდა, აღარ აყავს და ვსიო, ვინ იტყვის, ვინ ლაპარაკებს ამ ამბავზე? სამაგიეროდ იქ სტიკის ზონაში ტრაგის ჩაწევა არ ეზარებათ, რომ ვიღაცა მერე თქვას, რომ ილაპარაკოს, აუ, გმირი ვეტერანები იქ იყვნენ ჩასული. ყველა ინსტანცია ოკუპირებულია. თავდაცვის სამინისტრო, ვეტერანთა დეპარტამენტი, ეს ყველაფერი, ეკონომიკის სამინისტრო, ტოლითა და განსახლების სამინისტრო და ასე შემდეგ. საკუთარ ქვეყანაში ჩვენ თვითონ ვართ ტოლილებად ქცეული. მე ძალიან ბევრი მინდა ვილაპარაკო სხვადასხვა დანაშაულზე, ფაქტობრივად მეწოდება ყველაფერი. ქვეყანა ის ინდონეზია დაცემული, რომ პედოფილია ჩოულებრივ მეფობს და უცხო ქვეყნის მოქალაქეები 13 წლის ბავშვებს ყიდულობენ ამ რედისონებში და იმაში. მე მაგაზე ცალკე ვილაპარაკე. მე მაგაზე ცალკე თემა მექნება. და რა დამოკიდებულება აქვს ამასთან პოლიციას, რა დამოკიდებულება აქვს ამასთან შინაგან საქმე და სამინისტროს? მე ამაზე ცალკე მექნება ლაპარაკი. და გამოდის აქ ბევრი და იმას მეუბნება, რომ აი თუ მაგარი ბიჭი ხარ, ერთი ჩამოდი და ილაპარაკ. მე რომ მაგ ვიყავი და მე რომ მაგ ვაკეთებდი, თქვენი დედა შევეცი, თქვენი. გინდა თავდაცვის სამინისტროსთან, გინდა ლომჯარიას ინსტიტუტთან, მაგაზე კიდე ცალკე მაქვს ელაპარაკო. გინდა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, გინდა უშიშროების სამინისტროსთან. საათი ყავით ბიჭო, თქვენ ეს ნარატივ ჩიკები. ეს მინისტრები, მინისტრის მოადგილეები უკანალში შემქონდა მაგაჩი ხელი და ისე გამომყავდეს წორნაცლავით გარეთ. სადიყავით ნებისმიერ თქვენ გარე, რა უნდა მექნა მეტი? აფხაზეთის ომის დროს 7-8 წელს ვიყავი და ვერ ვიქნებოდი იქ და 2008 წელს ომის დროს მე ვიყავი იმ ომში, მივიღე მონაწილეობა და ნეტა არ მენახა ეგრაც მოხდა. და იმის მერე კიდე იმის არ იყოს, მართლა ბრეხტს რო აქვს ნათქვამი, ომი დამთავრდა და მშვიდობის გეშინოდეთო. ომ მშვიდობის მერე უფრო ვარესი იყო ვიდრე იმ 8 დღიან ომში. ეგ არის სიმართლე. დღეს საქართველოსში ყველა ომზე ძლიერი ომი მიმდინარეობს. და ეწირება ამას საქართველოს მოქალაქეები და ეს ნაბიჭვრები ესენი რა.
რაც უფრო მეტი ემიგრანტი გავა ქვეყნიდან, მოსახლე გავა ქვეყნიდან, მით უფრო კაი ამათვის. და გამდიდრებულები ასე ნარკოტიკზე, ნარკოტიკის ბიზნესი აქვთ, ჩვეულებრივი ტრაფიკი აქვთ რა, შემოსავალი აქვთ, სერიოზული ტრაფიკი აქვთ. და ამ ტრაფიკზე აწყობენ თავის კეთილდღეობას. ნარკოტიკით ვაჭრობენ რა. გომელაურის უწება პირდაპირ ჩაბმული არის პედოფილიის წახალისებაში, მე ამის ფაქტებს გამოგიტანთ მალე. და პირდაპირ არის ჩაბმული ნარკომანიის წახალისებაში. ძაღლობის წამალი ეს, კიდე ჯერ მე საქართველოში რო ვიყავი, იქედან მოყოლებული იყო. და ვიღებ მე ამ უწებებიდან, ამ უწებებიდან რა, ამ სიბინძურიდან ვიღებ ინფორმაციას რა ხდება. და ყავთ ელიტარული ბარიგები, როგორც არის ეს ეგრეთ წოდებული მსახეობები. წურწუმიას ქმარი და აი ესეთი როჟები. მერე რაღაც გააკეთებინი ხმაურიან თემებს და ვითომ იქ უკრაინის მოქალაქე დაიჭირეს და საკუთარი თავის გასაправებლად, აი რატო აქვს ესეთი კონსერვატიული მიდგომები უკრაინის მიმართ და რაღაცა. უკრაინასთან კიდე ცალკეა სალაპარაკო და მაგ პოლიტიკაზე ცალკეა სალაპარაკო, რასაც იჯვამს ეს ხელისუფლება და რასაც იჯვამს საერთოდ ეს მთავრობა. და წესიერად არ არქმევს ყველაფერს თავის სახეს დაწყებული 2008 წლის ომის დროიდან უკრაინიდან მოღალატეობრივად გამოყიდული ტექნიკა. აკრო საბოტაჟზე წავედით. მაგაზე დუმს, ჭირდება ეს კომპრომატი. ახლა ღარიბაშვილის თემასავი დამოაგდებს და ეთყობა თუ ვინმე შეეხება, მე რე იტყვის დადებს ამ ფაქტებს. რაც მოგვივიდა. როგორც შეეწირა ჩვენი ბიჭები უკრაინიდან გამოყიდული ტექნიკის უარგისობას. ეს ყველაფერი გამოძიებულია. ეს ყველაფერი ფაქტებით დევს. ეს არა მონაჭორები რა. აი ამ ხელა საქმეებია ბატონებო. შექმნილი თქვენ შეიძლება არ გინახეთ და მე მაგ ეს გრიფული საქმეები ნანახი. და პროკურატურას ხელში აქვს ყველაფერი მიცემული. და ზოგიერთმა ეგრეთ წოდებულმა ჟურნალისტმა ტელეფილმები გადაიღო ჩვენი ჩვენების საფუძველზე და მე ქართულ ოცნებას მიყიდა და დღეს პრესკლუბები აქვს. და ქართული ოცნების სამსახურში დგას და მისი დაკალები ეგერზიან იმაში, რა ქვია, ღარიბაშვილის პრეს მდივნებად. ყველაფერზე იქნება სალაპარაკო. და იქნება ძალიან სერიოზულად. ეს ახლა რო უკვირს ბარეურს ნინო გიორგობიანები და ისინი. ვინა ნინო გიორგობიანი? ეს მოსაკვლევია საზოგადოებაში სერიოზულად. მისი პირველი ქმარი ძალიან მძიმე ვითარებო რაღაცა ბუნდოვან ვითარებაში მოკვდა, არ ვიცი, თუ თავი მოიკლა. შემდეგ ეგ კავარნაა ჟენშინა. ხდება სხვადასხვა აი ძალოვანი უწებების პირი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ამათი მეპირი, ამათი დედაშევეცი და მე მქონდა ამასთან ლაპარაკი რა, ფაქტებით და მტკიცებულებებით ბევრჯერ გამომიტანია ეს. და მე რე ასაჩივრებს უცხება რომ თითქოს ეს მიდევნება თუ თვალთვალია რაღაცა და სპეციალურად ბლოკავენ ამ ორწუთიან ვიდეოს მასთან სატელეფონო საუბარიაც მქონდა ჩაწერილი. და რეალობაში რა ხდება, იცით? ფაქტებს უდებდი რომ აი ამ საყვარლები რომ მუშაობენ და იმითი რომ მუშაობენ და ნუ შეუფერებელია ყველანაირი ცივილური სამყაროსთვის ამ პატიქმენტება. და ვეუბნები რომ შენ ქმარს რომ ჩაუგდოს ვინმე თავისი შიშველი სურათები მეთქი რა. რა ზრზე იქნება ამ ყველაფერ და ჩაჯმული ეს დედამოწმული. ამან ლიჟბი ფული წაიღოს და გეგენი ნაბოზრები გააპრავოს და სულ არ კიდია. აი ესეთი მორალისტიპები არიან ესენი რა. კანში აღარტევიან ეს დედამოწმულები. და სალაპარაკოა კიდე ამათი შვილების, ამათი მართლა ამ ბოზიშვილების რა. ბოზების და ბოზიშვილების შესახებ. საიდან აი არ არის ეს დიდი წარსული რა. ეს არის დაახლოებით 50 წლიანი პრეისტორია ამათი თანამდებობებზე ყოფნის. 30 წელიწადი ისე რაცა გვაქვს ეს ვითომ და ხელოვნური სახელმწიფო და პლუს ამას ისა რა ქვია აგერ. საბჭოთა კავშირის პერიოდის 20 წელი რა უკან. და დაინახავთ აი ეს აქტიური პერიოდი, როცა ქონდა სახელმწიფო უშიშროების კომიტეტს, საბჭოთა კომიტეტს კაგების, ხო? როცა მამაჩემი დაჭერილი იყო იმისთვის, რა, ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელებისთვის, ეროვნული ლიტერატურის გავრცელებისთვის, ეგენი მამაჩემის დამჭერები დღეს თანამდებობაზე ზიან კაცო. კობახიძის მამა და ესენი და ისინი იქ იყვნენ. და დავით უსუფაშვილი დღეს რო აი ოპოზიციონერად გუტენის თავს და იმ ჩვეულებრივ კომპარტიაში შევიდა 9 აპრილის მერე.
და ამაზე განაჩენი საზოგადოებას არ გამოუტანია. მე კიდე ერთხელ გეუბნებით ამას, კულახტილად გეუბნებით, რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა საფრთხის შემცველი ფაქტორი. ეს არის საზოგადოების ბრალი, ხალხის ბრალი. აი ევროპა იძახიან. ვინ გაბედავს ხალხო ამას ევროპაში ესეთ დამოკიდებულებას? იმ დღესვე დაამთავრებს თავის პოლიტიკურ ცხოვრებას და სამოქალაქო ცხოვრებასაც. იმიტომ ისეთ ადამიანს განაწესებენ საზოგადოებისთვის განრიდებულ ადგილს და ესეთი ადგილი არის ციხე. და ასეთ ქმედებებს აქ სანქცია. და ჩვენ აცვლად იმისა მივიღოთ კანონი და მივიღოთ სამართალი. გულახდილად გეუბნებით ამას. ჩვენ ვიღებთ რას, იცი? პოლიტიკას, ოღონ ბინძურ პოლიტიკას, პოლიტიკანიზმს. და განსხვავება რა შეიძლება, იცი? პოლიტიკასა და პოლიტიკანიზმს შორის. პოლიტიკანიზმი არის პოლიტიკით ფულის შოვნის მომენტი, ეპიზოდი. და პოლიტიკა შეიძლება იყოს სახელმწიფოებრივი. შეიძლება იყოს სხვის ინტერესებში შესული. აგერ ახლა გულახდილად გეუბნებით მე. ძალიან ძიმე გეოპოლიტიკური გამოწვევის წინაშე ვდგავართ. დაძაბულია ურთიერთობა აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის. სომხეთმა გაათვითნობიერა ის, რომ რუსეთის ფედერაციამ სომხებს გაუგეთა სომხური. ძალიან მოკლე რაკურს გაგიკეთებთ რა. და ამას არ ეგუებია. ძალიან დიდი ლობი ყავს სომხეთს მსოფლიოში, პლუს არის ირანის ფაქტორი, მიწოდებულია გერანს იარაღი სომხეთზე, იმიტომ რომ არაწყობს თურქეთის წინსვლა, თავისთავად იქ არის აზერბაიჯანი, რომლის გეოპოლიტიკური მხარდამჭერი არის თურქეთი და მიმდინარე ჩვენ ტერიტორია დარქთულია ეგენი საქართველოს რა. და ეს მობილიზირებულია ტექნიკა, რაღაც ძილობენ რევანშის აღებას. ვისაც გონია ეგ ყველაფერი ასე არ იქნება და რუსეთის როლი ამ ყველაფერში სამწუხაროდ გათიშულია. იმიტომ გარკვეულწილად რაღაცას აბალანსებდა, გესმის? იმათი ძალამარა აგერ უკრაინაში უწევს 1000 კილომეტრიან ფრონტზე ბრძოლა და საერთოდ არ წალია სომხეთისთვის. აქ შეიძლება ისეთი რაღაცა გასკდეს. ამ სამკუთხედში ჩვენ რა გვიქნან, იცი? ჩვენ როგორც ტერიტორია ისი გაგვიარონ. ესა ღიასი ურცის თეორია. სამხედრო თეორია. ჩვენ არც შეიარაღებით, არც არმიით, არც პოლიტიკით, არც ვინმეს თანადგომობით და სტრატეგიული ძმობით ანგარიშს მსოფლიოში არავინ არ გვიწევს და არც გაგვიწევს. და თურქეთი მოდის და აქედან ირანის ინტერესები არის. და ყოთ არის ძალიან სერიოზული ესენი. ამერიკას აგინებენ და ამერიკაში დაძრებიან, დაყავთ თავის კლეფანდურა ცოლები და შვილები საგულაოდ. აი ძმე, ძალიან ბევრჯერ შემიძლია ამ თემას შევეხო და ძალიან ბევრჯერ შემიძლია ეს ყველაფერი განვიხილო. იმიტომ რომ აქ ამას საბაბი. აქ ამ საფუძველ საუბარს საფუძველი. და მინდა ყველამ იცოდეთ, რომ ასე მარტივად ჩვენი ქართველი ერის ბედი და ასე ლამაზად, როგორც მაგენი ყვებიან თავიანთ გამოსვლებში არ არის. ამათ საგარეო მიმართულებით შეცვლილი აქვთ ერთი პოლიტიკა, ქართველი თუ მოკვდა გადაიხდიან ფულს და ჩამოასვენებენ. всё. რო ეს თემა არ იყოს რაღაცნაირად სენსიტივების თემა. რო ამაზე არ გილანძღებოდეს სახელმწიფო და კონსტიტუცია პირდაპირ ითხოვს კაც საქართველოს მოქალაქის თანადგომას უცხოეთში. და ვიღაცას რაღაცა რომ მოკვდეს, უნდა თქვან, რომ აი სახელმწიფომ ხარჯი გაიღო და ჩამოასვენა, რომ მისი ვალდებულებები და ხელები დაიბანონ. და ის რო მოქალაქეს სმა უნდა, ჭამა უნდა, დასაქმება უნდა, კეთილდღეობაზე ზრუნვა უნდა, კარიერული განვითარება უნდა. იდეოლოგიური არსებობისთვის გაფურჩქუნა უნდა საკუთარ სამშობლოში. ამაზე არავინ ალაპარაკობს. ამათი პოლიტიკა მიმართულია იქეთკენ, დაცარიელდეს ქართველი ერი, დაცარიელდეს ქართული სოფლები და ჩამოიყვანონ ჩინელები. ყველაზე დიდი massa, ვინ შეიძლება შემოვიდეს საქართველოში, არის ჩინელები, იმიტომ მაგათ აქვს ტერიტორიის დეფიციტი. და აგერ ჩვენ ტერიტორია გვიცარიელდება ამათი პოლიტიკიდან გამომდინარე.
იქამდე უკვე იმ დონეზე გათავხედა ირაკლი ღარიბაშვილი და მისი ნაძირალა ხელისუფლება მზადარიან, რომ ჩინური ენა შემოიტანონ საქართველოში და დაიწყონ ჩინური ენის სწავლა საქართველოში. ვი რა უფლებით? ვის შეეკითხეთ? ქართული ენის დედა ენა მოიღეთ ბიჭო სკოლაში სასწავლებლად. ქართული საგანმანათლებლო სისტემა არის დაცემული. და ჩინური ენა რა თმინდა? ქართულად ვერ ლაპარაკობს ბავშვი, ჩინურ ენაზე დაიწყებს ლაპარაკ თქვენი დედა შევეცი, რატო მე თქვენი შვილები და თქვენი ცოლები რომ წაიყვანოთ ამერიკაში და განარიდოთ ინგლისური იციან უკვე, ხო? და აქ მე რაც მოხდება, სულ არ გეკიდიათ? სტატუსი გექნებათ ყოფილი პრემიერების, ყოფილი პრეზიდენტების და გაძრუებით, ხო, ქვეყნიდან? არ ვიცი რა. ეს კომედია სათამდე შეიძლება გაგრძელდეს ამ მდგომარეობაში. ეს ჩვენ კარგამდე არ მიგვიყვანს დამიჯერეთ რა. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა ითქვას და აღინიშნოს, აუცილებლად აუცილებლად ყველა ადამიანს უნდა დაესვას ეს შეკითხვა, ვინც დაიწყებს ქართული ოცნების გაправებას დღეს. რო რა ინტერესით ცდილობს ირაკლი ღარიბაშვილის გაправებას, მისი პენსიონერი მამის გაправებას, მისი სიმახინჯის გაправებას. და თავიდან ბოლომდე ჩვენ ერთმანეთში უნდა დავიწყოთ ლაპარაკი. ასეთი ადამიანების გამორჩევის ეს არ არის პოლიტიზირება ვითარების. ეს არის შექმნა საზოგადოებრივი სტანდარტის. რა შეიძლება იყოს ერისთვის უკეთესი და მისაღები და რა შეიძლება იყოს დამანგრეველი. რადგან სახელმწიფოში არ არსებობს ასეთი მოცემულობა საზოგადოებრივი და სახელმწიფოებრივი აზროვნებისა, ხო? თვითონ საზოგადოებამ უნდა გამოიჩინოს იმუნიტეტი. თუ გვინდა რომ გადაურჩეთ. ძალიან ახლო არის ის მომავალი, რომ საზოგადოების ცნობიერება უკვე არაქართულია, პირდაპირ ვიტყვი ამას. და ძალიან ახლოა ის მომავალი, როდესაც ჩვენს ქვეყანაში ქართული ენა გახდეს უცხო. ჩანაცვლოს ის ჩინურმა, ინგლისურმა და ასე შემდეგ. და ეს მომავალი ქართულ სახელმწიფოებრიობას ყალებში ამ ვითომ თავისუფალ სახელმწიფოებრიობას უდგას ძალიან მალე. ეს პროცესი აღარ იქნება მკივნეული. ახლა როგორ არ იქნება? მაგრამ ზოგადად გეუბნებით რა, ძალიან მალე შემოვლენ და გაინაწილებენ ქვეყნის ტერიტორიებს. კიმნეული და უბედური იქნება თვითონ ჩვენი ისტორიული მომავლისთვის. თუ ესენი ნახევარზე მეტი შეგუებულები არიან ამას. აგუებენ უკვე მოსახლეობას, რომ ყველგან შეიძლება იყოს უკეთესი ჩვენზე. და ეს ჩვენ სამწუხაროდ არის საქართველოს ხელისუფლება. და ვიღაცა იტყვის, აუ მე თუ კარგად არ ვიქენი, ჩემი ცოლი თუ კარგად არ იქნა, ჩემი შვილი კარგად არ იქნა, ჩემი შვილი. თავგანწირვის მომენტი მოხსნილია და თავდადების მომენტი საზოგადოებას. აი ამის თქმა მინდა მე. რატო ეკნება მაგალითის მიმცემი არავინ არ აყავს? საპატრიარქოა და ნაცვლად იმისა 24 საათი ხმალა მოღებული და ჯვარა მოღებული იბრძოდეს ქვეყნის სულისკვეთების გადასარჩენად იბილწება იმაში, რა ქვია, ციანიდში და ათას უბედურებაში. ერთმანეთში თანამდებობები ვერ გაუყვიათ სახელმწიფოსთან ვაჭრობის. რა უნდა, სადა მაგაჩი ღმერთი, სადა მაგაჩი იესოს მორალი, მაგაჩი იესოს მორალია? დღეს ძალიან ძალიან მარტივ იმას გეტყვით, რა ქვია, მაგალითს გეტყვით. უამრავი საქართველოს მოქალაქის ბედი დამოკიდებულია საფრანგეთის ხელისუფლების კეთილნებაზე და მის ჰუმანიზმზე, აი რასაც უყურებ მე აგერ. ამდენი კიბოი ონკოლოგიური ავანტყოფი ჩამოსულია და მკურნალობს. ერთი წუთით რო თქვა სამ ხელისუფლებამ და ამ საზოგადოებამ, რომ არა გვაქვს ჩვენ ხარჯები უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის.
დამთავრდება ხალხო. დამთავრდება უამრავი ადამიანის ყოფა და ცხოვრება. და ეს ნაბიჭვრები 34000 ევროს ერთ მგზავრობაში იხდია. რამდენი ადამიანისთვის გამოინახებოდა 34000-ად გადარჩენის რესურსი. და თუ ასე კარგად ყველაფერი აწყობილი გაქვთ, რატომ ორბიან აქ საქართველოს მოქალაქეები გადასარჩენად? იმიტომ რომ აფიქსირებენ სიცოცხლის მოსპობის საფრთხეს. აი ესაა თქვენი მედიცინა. აი ესაა თქვენი სახელმწიფოებრიობა, ესაა თქვენი მიდგომა. მე ვინც მიყურებს, ყველას ვთხოვ რომ გამოიწეროს ჩემი არქი, იმიტომ აქედან მე ვცდილობ კომუნიკაცია საზოგადოებასთან. ესენი გამოვლიან ახლა ემის არ იყოს, რა ქვია, ციცერონის ანტიკურ დროში რო თქვა, ფურცელი არ წითლებაო და გამოვლიან ესენი და იმაზე ილაპარაკებენ, რომ აუ ყველაფერი კარგია რა, ამათი ტელევიზიები ხო არ წითლდება, მაგალითად იმედის ტელევიზია და ვიღაცა ანრი ჯოხაძე მოინახება, ვიღაცა ნინი ბადურაშვილი მოინახება, ვიღაცა ნოე მოინახება და ილაპარაკებს, მე ვის რა ზომის ნიფხავია ჩვია და დაგაჯერებენ, ბევრს თუ არა, ყველას არა. დაგაჯერებენ, რომ ამ საკითხებზე მნიშვნელოვანიც არის საქართველოში რაღაცა. ბევრს თქვენ ამას დაგაჯერებენ. და არ გაწითლებიან, ამას ისე გააკეთებენ. ეს ნარკოტიკის რეალიზაციაში ჩაბმული ცხვირ გაწითლებული ბომონდი, წითელი ინტელიგენცია. ბრჭყალებში, უბრალოდ წითელი ინტელიგენციის შთამომავლები. კაგების მიერ შექმნილი მეხუთე კოლონა. ტრები და მოღალატეები ამ საზოგადოების, პოპულიზმზე გამოკიდებული ნაბიჭვრები. ეგრეა, ამ მაგნატიზმში იდება ყველაზე დიდი ფული, რომ საზოგადოებრივი გამოშტერება მოხდეს. და მე ვიღაცა ეს ნოე მოიწევს ამ 34000 ევროდ ბორტ დაქირავებულ ნაბიჭვარს ირაკლი ღარიბაშვილს და წავა იქ სახელმწიფოებრივი საუბრები და ეს პოპულისტური ილეთები, გაკეთება ხელების, მე რა კურსებში ფოტოების გადაღება და ახალი სიბილწის მიწოდება საზოგადოებისთვის. აუ რა მაგარია თურმე ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერი კაცი. ეს ივანიშვილის პლასტიკური ბარათების დამზადებელი ყლე, ამის დედა შევეცი მე. ჩვენ არ აგვაქვს სახელმწიფო. ჩვენ რო სახელმწიფო, ჩვენ სახელმწიფო კი არა, საზოგადოებაც არ აგვაქვს. რა როგორი ნანატრი იყო ქართული კაცისთვის სახელმწიფოებრიობა. როგორი ბრძოლა იყო ამისთვის, როგორი თავდადება იყო და სადამდე მიგვიყვანეს ამგენმა დემოკრატიის სახელით. როგორ დაგვაჩმორეს. როგორ წაართვეს ქართული კაცის ღირსება. აბა დაფიქრდით თქვენ, თუ ეს ყველაფერი ასე არ არის. აბა დაფიქრდეს ნებისმიერი თქვენგანი, თუ ამ მოცემულობაში ყოფა არ უწევს და ცხოვრება არ უწევს დღეს ქართულ კაცს. ეჩი. მანდა მაინც თითოეულ თქვენგანს უნდა დაუდგეს ქვეყნიდან წასვლის მომენტი სხვადასხვა საფრთხით. შეიძლება საერთოდ არ იყო პოლიტიკასთან შეხებაში უამრავი მათგანი ადგა და წავიდა, იმიტომ რომ საკუთარი ოჯახის წინაშე ვალდებულებები ჰქონდა რა, რომ ერჩინა შვილები. დაინგრა ქართული ოჯახები, განადგურდა ცოლი, ქმარს დაშორდა და ასე შემდეგ. დადიან ბევრი ბავშვები უდედო უმუამოდ სკოლაში და პოპულიზმი, ჩოხატაურის მერმა სტიქიიდან გადარჩენილი ბავშვი სკოლაში წაიყვანა ხელში ატატებული მარაზმი, ბიჭო. გეყოთ ეს პოპულიზმი, ეს საზიზღარი პოპულიზმი. თქვენ ხო არაფერ შვაში არ ახართ, სტიქია ხო ყველგან ხდება. მაგრამ რაც საქართველოში ხდება თქვენი არსებობით, პოლიტიკური არსებობით, ის არც ერთ ქვეყანაში არ ხდება. ჩვენ ისეთი ჩამომხობილი გვაქვს თავზე სახელმწიფო, თქვენ კიდე წარმოდგენა არ აქვთ. ღარიბაშვილი შვილი ამერიკაში სწავლობს. ირაკლი სესიაშვილი შვილი 18 წლის დუჩუნა მანქანის ქურდი. სახელმწიფო უშიშროების ანალიტიკური სამსახურის უფროსად ყავდა დანიშნული. გომელაური შვილი ვიღაცა ქურთმწუნელს რო გაარიდეს, ჯერ ლონდონში გააქციეს და შემდეგ იქედან დამპალი იზორიას საელჩოში შეთხარეს და 9.5 მილიონ ევროზე მეტი აქვს შეჭმული. ლელა ჩიქოვანი შვილი, ეს ანა ბოზვარი ვიღაცა, ეგრეთ წოდებული გენერალი გერეუშნიცა,
რომელიც კაბინეტში გახდა გენერალი, როგორ იცი, წოდებას გადაახტუნეს. ეგეთი რაღაც არსად არ ხდება. აფრიკაშიც არ ხდება რა. და პოლკოვნიკიდან, ვიცეპოლკოვნიკიდან გახადეს გენერალი. ბრიგადის გენერალი, თავდაცვის სამინისტროში. რას ტყნაურობს ამაერს იმ თავდაცვის სამინისტროში ეს დედამოწყვილე? ჯერ ხო უშიშრობას და პოლიციაში დანიშნეს ეს ნაბიჭვარი. არასრულწლოვანი ლამის 18 წლის. შემდეგ იქედან უშიშრობაში გადაიყვანეს და მერე უნდათ ამერიკაში გაგზავნა სამხედრო ატაშით. და ჯარი არ ქონდა მოვლილი და უბრალოდ არ შეიძლებოდა რომ სამხედრო წოდების არ მქონე პირი უცხო ქვეყანაში დანიშნულიყო სამხედრო ატაშით. და ეს კიდე სრული ჩამონათვალი არა მათი წოდების ხალხო. და ამის ლაპარაკი ყოფილა წოდვა და მე ვყოფილვარ თურმე შეუმდგარი ადამიანი, მე ვყოფილვარ თურმე მოცლილი. მოცალეობა მაქვს დროის თურმე, რომ ამ ყველაფერზე მიწევს ლაპარაკი. მე ამ ყველაფერს უყურებ, როგორ იცი? აი ფაქტიურად არც კი ვაქცევ ამას ყურადღებას, რასაც თქვენ ამბობთ. ჩემთვის ეს არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ამ ნარატივით ვისკვებავთ თქვენსაცოდავებო? მე თუ სადმე რამე გამიკეთებია, მე გამიკეთებია ჩემი ოფლით, ჩემი წვალებით და ჩემი საზოგადოებრივი პლატფორმიდან, სოციალური პლატფორმიდან, დაწყებული ყანაში მუშაობით, დამთავრებული სკოლაში სწავლით, უნივერსიტეტში, სამხედრო კათედრაზე, სამხედრო სკოლაში და სამხედრო აკადემიაში. თუნდაც ომის დროს ჯარში, მსახურის დროს და მე საზოგადოებაში ყოფნის პერიოდში. ყველაფერში, ჩემს ზურგს უკან არ ყოფილა არავინ, მილიონერები არ ყოფილა და მაგარი მამიკოები არ ყოფილა. ჩემი საქციელები და შეცდომები რო გაელესა. და შეცდომები მოგდის ყველას. შეცდომები ადამიანურია, შეცდომები დამღუპველი არ უნდა იყოს. არა, არის ორი კატეგორია. კატეგორია, რომელიც საკუთარ შეცდომებზე სწავლობს და კატეგორია, რომელიც საკუთარი შეცდომებით იღუპება. და თქვენ ხართ ის, რომლებიც საკუთარმა შეცდომებმა დაგღუპეს. და ამ დაღუპვას ვინ ჩივის? საკუთარ შეცდომებს აღუპიერთ სახელმწიფოს და ქართველებს. სულ ამის თქმა მინდა მე. ახლა რა ვიცი, რა უნდა ვილაპარაკო? დამრჩა ისეთი რამე სალაპარაკო, რაც უნდა ვილაპარაკო? ან არ ვამბობ, ან ვერ ვამბობ. ყველა შიში გყავს, ინვალიდია შიში გყავთ, ჯარისკაცია შიში გყავთ, ოფიცერია შიში გყავთ, რიგითია შიში გყავთ, პოლიციელი გყავთ და შიში გყავთ. ტოტალური ტირანია. ქვეყანაში არის დიდი ძმის მეთოდი ჯორჯორუელის. მორჩა. ტოტალური ტირანია, მოქალაქე უფლებების გარეშე. დიდი ძმა გითვალთვალებს, ვისაც არ წაგიკითხიათ ჯორჯორუელის ეს პოლიტიკური საგა, სადაც სექსიშიც სახელმწიფოა, მაღაზიაშიც სახელმწიფოა, ყველგან სახელმწიფოა. და სახელმწიფო, რომელიც უზურპირებული აქვს ერთ პოლიტიკურ კლანს, რომელიც ყველგან გითვალთვალებს. მე მაგალითად არათუ პარალელს ვაულებ ამ პოლიტიკურ საგაშორის, მე მგონია, რომ ორველი ჩვენი საზოგადოების წევრი იყო და აქ მოღვაწეობდა, აქ ცხოვრობდა და დაინახა ეს უბედურება, მაგრამ იცით რა არის? ეს არის საზოგადოებრივი ადამიანის ევოლუციის ცხოვრების გამოცდილება და ყველა რეჟიმი ერთმანეთს გავს ძალაუფლების უზურპაციის დროს. და ამიტომა ეს სიმართლე ჩვენ რო გვქავს. მადლობთ. მე დავასრულე ჩემი გამოსვლა და დანარჩენი თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ ანალიზი, რამდენად სწორ რეალობაში ცხოვრობთ, რამდენად სწორი მიმართულებით მიყავთ თქვენი შვილების ბედი. ყოველდღე ვფიქრობ ამას მე, ყოველღამე ვფიქრობ ამას მე, როგორ შეიძლება სიმართლე მივიტანო ფართომასებამდე. მიჭირს ამის გაკეთება, იმიტომ არ მაქვს სათანადო საშუალებები. ამიტომ გამოიწერეთ ეს გვერდი, ამიტომ გაუზიარეთ სხვებს, რასაც აქ მოისმენთ და მიაწოდეთ ფართომასებს. ეს არის მოწოდება, მოწოდებას აქ დიდი ზალა. ნებისმიერმა თქვენგანმა შეხედეთ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. გარემოვაჭრე იქნებით, პროფესორი იქნებით, თუ ვინც იქნებით. სიმართლე ეკუთვნის საზოგადოებას, სიმართლე ეკუთვნის ხალხს.
სიმართლეს აქვს ძალიან დიდი ძალა. მე მჯერა ამისი, რომ სიმართლეს დიდი ძალა აქვს. ბევრს ამისი არ ჯერა. ჩვენ არა გვაქვს სხვა იარაღი. ჩვენ გვაქვს ერთადერთი რეალობა არის ჩვენი იარაღი, არის სიმართლე. ჩვენ როგორც კი დავკარგავთ წვდომას ამ იარაღზე, უკანასკნელი იმედს დავკარგავთ, იმედი კვდება ბოლოს. ოღონდ ისეთი იმედი კი არა აგერა, ბიძინა ივანიშვილს რო აქვს ტელევიზიის სახით შექმნილი. ესეთი იმედი არა. და ისეთი ოცნება არა, როგორი ოცნებებითაც გვაცხოვრა. ქართველა ერს არამედ იმედის, არამედ ოცნების, არამედ სახელმწიფოს კონის უფლება აქვს. ეს ჩვენი მონაპოვარია წლების, ისტორიული წლების მანძილზე, ხალხო. ამიტომ იფიქრეთ ამაზე, გამოფხიზლდით. თქვენი ძალა ესაა სახელმწიფოს წყარო. ხელისუფლების წყაროა. თქვენი ძალა ძალიან დიდი ძალაა. შეძელით გაერთიანება. დაანებეთ თავი ეს ნაცია, ის კოცი ამაზე ძახეთ, შეძელით ადამიანებთან ურთიერთობა, ძალიან ცოტები, ცოტანი ვართ. ძალიან ცოტანი ვართ. ყველანაირი პოლიტიკური იდეის გარეშე შეძელით ერთმანეთის გვერდში დგომა. უნდა მოიძებნოს ეს ქვაკუთხედი. მიზანმიმართულად მიდის იმაზე ისეთი ობსტრუქციული პოლიტიკის წარმოება, რომ ეს იმისია. მიზანმიმართულად მიდის ეს ხდება, რომ დაყავდა იბატონეს მეთოდით, მოხდეს მეორე ძლევა საზოგადოებაზე. ამიტომ არ დაუშვათ ეს ყველაფერი, ამიტომ შეეცადეთ იყოთ ერთმანეთის გვერდში მდგომები და ერთად, ერთობით, მართლა ძალა ერთობაშია. მარა ძალა კიდე ერთობის გარდა კიდე იცით რაშია? ჭეშმარიტ მიტევებაშია. რაღაცა ვიღაცა შეიძლება რაღაცა იყო ხელისუფლების დროს მუშაობდა. აბა როგორ თავი ხო უნდა ერჩინა? არა, ის პოლიტიკური პასუხისმგებლობა ვიზეც არ გადიოდა იმ რეჟიმების შექმნის, არ შეიძლება ყველა საცერის ქვეშ ასე ყავდეს და შენ ნაცი ხარ, შენ კოცი ხარ, დაბალეშილონებში ხალხმა ერთმანეთს უწახოთ. არ შეიძლება. ყველას შეიძლება ქონდა განცდა რაღაცის შეცვლის და ქონდა ამისთვის შეხედულება, იმიტომ ეს არის ჩვენი ვითარება, სავირთხეთში ვართ მოქცეული. და არ მისცეთ ამათ უფლება გამოიყვანონ თქვენ შორის კაციჭამია. ესენი ამას ცდილობენ თავისი უშიშროებით და თავისი საშიშროებით. მე მაგ ამის ფაქტები. ვიცი ეს პოლიტიკა სადაც იგეგმება. და ამ პოლიტიკის ცვლილება, რადგან ისინი კარგად გრძნობენ თავს ამ პოლიტიკით. ეს ხდება წყარო, მათი წყარო. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, ეს არის ჩემი სათხოვარი, რომ არ უყუროთ მათ ტელევიზიებს, ვისაც არ აქვს იმის უნარი, რომ ანალიზი არ გააკეთოთ, გადართეთ, გამორთეთ, მეტი დრო დაუთმეთ წიგნებს, მეტი დრო დაუთმეთ თქვენ შვილებს, მათ აღზრდას იცოდეთ და გახსოვდეთ, რომ თქვენ შვილებს ამათი სისტემა არ აღზრდის და არ გაზრდის, არც გაზრდის და არც აღზრდის. მიაწოდეთ ის პროდუქტი, რაც უძველებელია ნებისმიერი ცნობიერებისათვის. ეს არის კლასიკა, ქართული კლასიკა, პოეზია, ლიტერატურა. გაათვითცნობიერეთ, თუნდაც წააკითხეთ, ტრაგედია უგმიროთ არ არის, თუ ვისაც კითხვა ეზარება, ხო? თქვენ წააკითხეთ, რაში მდგომარეობს არსი, ყოფის. რაში, აი რა რის პირასა ვართ ჩვენ ქართველი ერი, რომ მამამ შვილებს გამოცხობის დროს მჭადი შეუჭამა და მეზობლის ხეზე თავ ჩამოკიდებული ობოლი ბავშვები ტირის და მეზობელი ამბობს, რაღა მანდა მაინც ჩემ ხეზე, აი ამ მდგომარეობაში ვიმყოფებით დღეს მთელი ერი და მთელი საზოგადოება. გაათვითცნობიერეთ თქვენი შვილები ამ ტრაგედიის არსში. არ არის ჩემი გამოსვლა, დემაგოგია. არ არის ჩემი საუბარი ვიღაცისთვის გინდა თუ არა ამ ნეგატივის დაჯერება. არ შეიძლება ყველაფრის მიმართ იყოს ჭკუამხიარული. რომ ყველაფერი კარგად არის, დედა რა კარგი არის ცხოვრება. იმიტომ რომ რეალობა იცვლება. რეალობა სხვანაირია. და მე თქვენი შვილები დგებიან თქვენს ადგილზე, თქვენ წლები უკან გწევთ.
თქვენი მშობლების ადგილზე და თქვენს ადგილზე დამდგარი თქვენი შვილები გაცილებით ხატაკები არიან ვიდრე თქვენ ხართ დღეს. და ამას დაემატება პლუს კიდე სულიერი და მორალური სიღატაკი. და თქვენი შვილები დარჩებიან აბსოლუტურად უიარაღოდ. ყველანაირი სიმართლის გარეშე. სიმართლე არის ისეთი იარაღი, რომელიც არ ჟანგდება, არ ტყდება. მასზე არ მოქმედებს არაფერი. და ნუ გადააქცევთ ერის ამხელა სიმართლეს დიდ სიცრუე და ნუ იცხოვრებთ ამ სიცრუეში. მოდის არჩევნები, ეგზალტირებულია ყველასფერო, გააკეთებენ, დახარჯავენ ფულს, მათ ფულსაც დახარჯავენ, არა მარტო თქვენ ფულს. და პროგრამა იქნება ნული, ძალები იქნება თანაბარი, ეს ყველაფერი იქნება არეული. და საზოგადოება ამ მოზაიკიდან მიიღებს იმაზე დიდ უბედურებას, ვიდრე იღებს, თუ რა თქმა უნდა არ გამოფხიზლდება. ბოზები და ბოზიშვილები, არ დაგავიწყდეთ კაგებეს შვილობილი კომპანიები როგორ მუშაობენ დღეს საქართველოში. აი ეს ხარიბაშვილები, აი ეს ჩიჩილაკები, კაცმა პირდაპირ თქვა, კაცო. პირდაპირ თქვა. იმაზე ვამბობ. ენაზე მაგას მისი სახელი ჩიჩილაკა. კობახიძემ რო ესო ეროვნული ცნობიერებაო, ესო მე ვფიქრობო, არ ვიცი, საერთოდ არ ვიცი ოჯერ ერთი რა არისო და მერე მეორე მე ვფიქრობ რომ ძალიან საშეში რაღაცა არის. ეს ხო ჩემი წამონატყორცნის სიტყვა არ არის, ბესელია უჯ და იგუზე დღეს რო ოპოზიციონერებს ის ცნობილი პუტანკა. აბა მართალი ძალიან საშიში რამეა ეროვნული ცნობიერება. თუ გამოფხიზლდა ხალხი და მოვიდა ეროვნულ ცნობიერებაზე, ხო მოგეთხნათ დედისტრაქტ იმ საათში. ხო დავით აღმაშენებლის მეთოდით გაგიკეთებენ პროქტოლოგიურ ხურაში დიდ სარს და წამოგავთ რომელი მეკონია გაასწრებთ ქვეყნი და ანუ გახვალთ. თუ ერთი ადგა ხალხი ფეხზე, საერთოდ არ არის იმისთვის პარტია საჭირო, პარტიები საერთოდ არ არის საჭირო იმისთვის, რომ ქვეყანაში საზოგადოებრივი მართლობა დადგეს. მე ახ ბევრი დაიწყებს რა ლაპარაკს, რომ არ არის ეს გამოსავალი, ეს არის პრობლემა. არ არის ასე. მე ვფიქრობ ტოტალურ უსამართლობაში, სადაც სასამართლო, სადაც ტელევიზია, სადაც ხელისუფლება და კიდე პოლიცია უშიშროება თავდაც სამისთო და ესენი არის წარმოადგენს ერთ მხარეს ანტიკონსტიტუციურ ძალას, ასეთ წარმონაქმს და ტირანიას ჭირდება რევოლუცია. არ დაიწყოს ახლა არავინ კარგი არაფერი არ ამაზე უკეთესი უარესი რატო უნდა დაგემართოთ. ამაზე უარესში როგორ უნდა მოხდეთ დღეს რო ხართ. თქვენ ეხა რაშიც იმყოფებით, თქვენ ამაზე უარესი არ მოგიწევთ. ქვეყანაში უნდა მოხდეს რევაგერ საფრანგეთში 21 რევოლუციაზე მეტი მოხდა. რა, ცუდი ყოფა და ცუდი მდგომარეობა. ხდებოდა რევოლუცია, არ მოწონდა, ხდებოდა კონტრრევოლუცია. და ესე ვითარდებოდა საზოგადოებრივი რესპუბლიკანიზაცია და სახელმწიფო. აგრე არ უნდა შეეშინდეს საზოგადოებას ნაბიჯების გადადგმის და ცვლილებების ხელისუფლების. ხელისუფლებების რა არის, კაცო, 2 და 3 ხელისუფლება იყოს, 4 5 მეტი იყოს. რაც უკეთესი იქნება ხალხისთვის და საზოგადოებისთვის, მეტი მოვიდეს, მეტი წავიდეს. რა საჭიროა ამდენი და იმდენი? წესრიგის, კანონის, დოვლათის შესაქმნელად ერთადერთი რაღაცა საჭირო, დისციპლინა. დისციპლინა აუცილებელი, რეჟიმი. რეჟიმი და დისციპლინა. რას ნიშნავს დემოკრატია? რაც მინდა თავისუფლად, რაც მინდა ის ვაკეთო? მოდი ჩამოდი ერთი აქ და ნახე და აკეთე ის რაც კიდე თუ მაგარი ბიჭი ხარ. ორ წუთში მოგიყვანენ თავის კუაზე და გაგაკეთებიებენ იმას, რაც აღიარებული და დეკლარირებულია დემოკრატიათა წესრიგად. და რა ის, რომ ვიღაცა ღარიბაშვილმა თავისი პენსიონერი მამის გამოყენებით მიიღოს პირადი სიამოვნება. ამას ვინ ვის აპატიებს ხალხო? აგერ საფრანგეთის პრეზიდენტი ყოფილი
იმას შეხვდას რაღაცა კადაბს ჩუმა და ის არაპატიეს და ციხეს ჩასვეს კაცი. და ის ნაბიჭვარი იმან ქვეყანა რო დააქცია სააკაშვილმა. იმას აპროტესტებს რატო ზივარ მე ციხეში პრეზიდენტი ვიყავი. და ესენი იმას ეუბნებიან ჩუმად იყავი, თორე კიდია შენზე ცოდნები კიდე და გიმატებ ზევიდან. ჰე არ ვიცი ბიჭო. და ამ დროს ჩვეულებრივი ადამიანები სასჯელს იხდიან ტრაგედია უგმირო სიუჟეტისთვის, შვილებისთვის მჭადი რომ მიეტანათ. და ახლა ახსენდება ღარიბაშვილს, რომ თურმე შეიძლება გამოვიდეს ამინისტია. რომ იქ მარტო ზურაბიშვილმა არიწყალოს ვიღაცები და სენტიმენტები ამასაც კონდეს პოლიტიკური ვიღაცის მიმართებაში, რომ ილაპარაკოს და ასე თქვას და ისე თქვას. ნამეტანი დიდი ფაქტიურად რაღა დარჩა რომ ვიღაცამ სათავისო ქონი მოიცხოს. ეგ რას გავს ყველაფერი, იცი? სტრიპტის ცეკვები რო არის. და საზოგადოება რო უკანალში იმას უტენის იმას. საზოგადოება რა აღყურშებული massa, ეგზალტირებული massa, ნიფხავში რო უტენის ამ დედაკაცებს, მეძავ დედაკაცებს. ფულს აი ესე იქცევა დღეს. ნებისმიერი პერსონა, ვისაც სურს სენტიმენტები მიიღოს საზოგადოების და იმ საზოგადოებაში თავისი როჟები ყავთ კიდე დანერგილი. და ისინი ერკემლები ვით ცდილობენ, აი ქართული ფილმი როა, სხვა იმას თხას რო ცხრები შეყავს სასაკლაოზე. ეს არის მთელი სისტემა ძალაუფლების დაკავების და ეს მარტივად მე ამაზე ვერ დაგილაპარაკებით. და ძალიან დაბალ ნიუანსებამდე დადის ეს და დაბალ ცნობიერებამდე დადის ეს. აიცი. მე ჩემი სათქმელი ვთქვი, ჩემი პოზიციები გამოვხატე. მე ამ ყველაფერს არ მეშინია, არაფერს არ მეშინოდა და ჩვენ ახლა გასაზრებელია თქვენი. როგორ იწება თქვენი დღიური ცხოვრება? რა არის თქვენი დღის ბოლო? რას შეადგენ შუა დღე? და როგორ გრძელდება ასე? და რა პერსპექტივაში ხდება ეს ყველაფერი? და ფიქრდით ერთ მშვენიერ დღეს. და ეძებეთ გამოსავალი. და გამოსავალი ამ ქვეყნიდან წასვლა არ არის. მე იძულებული გავხდი, იძულებული. ყველანაირ ფინანსურ გაჭირვებას გაუძლებდი. არ მიხინდა ჩემ ქვეყანაში. მაგრამ მაგისტვის არ დამიტოვებია ქვეყანა წლების მანძილზე. იძულებული გავხდი, იმიტომ იყო სიცოცხლის საფრთხე და თავგანწირვის კი არ მეშინოდა. არ მეშინოდა ეგ ბევრჯერ გამიკეთებია. აზრს ვერ უყურებდი ამ თავგანწირვის. და მე ვფიქრობ, რომ მეომარი ხარ და შენი ქვეყნისთვის იბრძვი, ნებისმიერი ფრონტზე იქნება ეს, ტრადიციულ ომში თუ იქნება ეს საზოგადოებრივ ფრონტზე, შენ უნდა კონდეს იმის საშუალება, რომ ბრძოლის დროს თუნდაც სიკვდილისა შეინარჩუნო ღირსება. აი ამისთვის ვარ მე აქ და ამისთვის ვიბრძვი აქედა. და ბრძოლას ყოველთვისა აქვს აზრი. და განსაკუთრებით ეს ეხება იმ ადამიანებს, ვინც საკუთარ სულს არ ყედის, ვინც საკუთარ ხორცს არ ყედის. მე ყველაფერს აქედან ვერ დავაანონსებ, რა თქმა უნდა და არ დავაანონსებ, იმიტომ რომ ერთი შვიდი ბოზი მაინც მაზის იმას ჩემ სოციალურ ქსელებზე და ახსნა გამარტებებს წერს, რომ აი ესე გააკეთა, ესე გააკეთა, ეს თქვა და აწოდებს მე იმ ტუალეტის ფურცელს ვიღაცას ზევით ოპერატიულ ცნობას რო უძახის და მე ამ სიამოვნებას მაგად არ მივანიჭებ. იმიტომ რომ მე ამათთვის მინდა რომ ბევრი სიურპრიზი გავაკეთო. და თანამედროვე დროში სადაც ბრძოლა ესეთი ფორმით მიდის, დამიჯეროს ნებისმიერმა თქვენგანმა, რომ ამაზე დიდი კონტრძალა არ არსებობს როგორც მართალი სიტყვაა დღევანდელი ტირანიული რეჟიმისთვის. კი, ამას გამბედაობაც უნდა, ამას უნდა ბევრი რაღაცა. და აუცილებლად უნდა შეძლოთ ჩვენ კონსოლიდაცია. ჩვენ ძალიან ბევრი ემიგრანტი ვართ უკვე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ჩვენ ვიცით რა არის შავი და რა არის თეთრი. და რა არის ევროპული ღირებულებები და არა ის. ვიღაცა ღარიბაშვილი რაღაცას მტენის აქ მე. და ვიღაცა ლომჯარი. მარიონეტები ესენი. თითქოს ადამიანის ბედზე მოზრუნავები. ამიტომ ჩვენ უნდა მოახდინოთ კონსოლიდაცია და უნდა შევქმნათ პირველ ეტაპზე ტრიბუნა. პლატფორმა იმისი, რომ ყველას ყველაფერი არ გაუვიდეს. ბევრი ვართ ასეთი და ვართ ძლიერები და ჩვენი ძალა დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ერთობაში. ამიტომ იფიქრეთ ამაზე, მომაწოდეთ თქვენი აზრები, მე ამას გავიზიარებ ყველაფერს, წავიკითხავ, გავუკეთებ ანალიზს და გარკვეულ დროში მე პასუხს დაგიბრუნებ. მე ამაზე ვფიქრობ, მაგ ამაზე საუბრები.
მაგრამ ახლა ქართულ ოცნებას მე აქედან არ გავაბედნიერებ, ყველაფერი უთხრა. და ყველაფერს აქედან დაღეჭილად მივაწოდო იმ ბრიყვს, მე თავის აზრებს რომ მოჯვამს და მიაწოდებს მის უფროს. მაგ მე აქ საკმარისი მასალა თქვენი ნამუშევარი ბრჭყალებში და საკმარი უფრო ამ უშიშროების ფაილებიდან რაც გააორცელეთ და მე ვიცი ზუსტად რა აქამდე ვიცოდი მე რასაც ვეხებოდი. და ახლაც ვიცი, უფრო კარგად ვიცი რასაც ვეხები. ამიტომ ეს აუცილებლად გასაკეთებელი იქნება, რომ ყოველას ყველაფერი არ შეჭეს მაგ ქვეყანაში. ევროპის სახელით მოძრავ ტირანებს, ქართულ ოცნებას და ოლიგარქ ბიძინაივანიშვილს. ფარცხალაძეო და სანქციებს. მე არ ვიცი ახლა ეს ფაქტი, მე ამითი დავასრულებ რა. დასასანქცირებელია ბიძინაივანიშვილი და ყველა ის პირი, ვინც წლების მანძილზე ეკონომიური ძალაუფლებით ინარჩუნებდა ტირანიას ქვეყანაში. ამიტომ ვინც ამას აკეთებს, პირდაპირ მინდა უთხრა, რომ გადადგას თამამი ნაბიჯები. თამამი ნაბიჯები, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სასიგნალო პოლიტიკა საქართველოს ხელისუფლების მიმართ. და ეს ყველაფერს მიიყვან, ეს პირდაპირ ეხება გეოპოლიტიკურ ვითარებას ქვეყანაში. და რა თქმა უნდა, ამას ექნება თავისი გამოძახილი ქართული ოცნებიდანაც და ამ ყველაფერს უნდა თავისი სწორი აღქმა და სწორი დანახვა. გმადლობთ ყურადღებისთვის. დღევანდელი ჩემი გამოსვლა დავასრულე. მე სხვადასხვა თემებით კიდევ დაბრუნდები თქვენთან და ვილაპარაკებთ ამაზე. მანამდე გთხოვთ, რომ ყველამ გამოიწერეთ ჩემი არხი და ყველას ვთხოვ, რომ გააზიარეთ და მიაწოდეთ ეს საზოგადოებას.